მომავალი წლი დანაჭერის ტურიზმის დეპარტამენტი რუსეთიდან ტურისტების აქტიურ მოზიდვას იწყებს. ამიზნით დღეს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში რუსეთის მედიისა და ტურისტული სააგენტოების წარმომადგენლებს უმასპინძლეს. გარდა ამისა, დეპარტამენტი აჭარის რეგიონის ზამთრის სეზონის პოტენციალის გაცნობასა და პოპულარიზაციას სახალხო ღონისძიებების დაგეგმვით აქტიურად ცდილობს. მედიის 7 და 2 ტურისტული სააგენტოს წარმომადგენელი 16-დან 18 დეკემბრის ჩათვლით ქალაქის ღირსშესანიშნაობებს და ტურისტულ ობიექტებს დაათვალიერებენ. აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის მოწვევით, 3 დღის განმავლობაში აჭარას ესტუმრა რუსი ჟურნალისტების ჯგუფი. ისინი 3 დღის განმავლობაში დაათვალიერებენ რეგიონის ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს, შეხვდებიან სხვადასხვა კერძო და სახელმწიფო ორგანიზაციის წარმომადგენლებს. აღნიშნული ტურის მიზანი არის ზამთარში აჭარის რეგიონის პოპულარიზაცია და სახალხო ღონისძიებების პოპულარიზაცია რუსეთის ბაზარზე. ვაპირებთ აქტიურ სარეკლამო და პიარ აქტივობების განხორციელებას რუსეთის მიმართულებით და შედეგი ვნახოთ უკვე მომავალი წლის სეზონის ბოლოს.